შალვა პაპუაშვილს. მოგესალმებით. დღეს ამ შემთხვევაში ბატონი მამუკა დინარაძის ნაცვლად უმრავლესობის ხდომიდან მე ჩავატარებ ბრიფინგს, როგორც იცით, ბატონი მამუკას დაჭირდა მცირე ჩარევა ოპერაციის სახით და ის რეაბილიტაციას გადის, უსურვებთ კიდევ ერთხელ მალე რეაბილიტაციის გავლას. დღეს შედგა უმრავლესობის ხდომა გაფართოებულ ფორმატში, მათ შორის თბილისის საკრებულოს წევრები ესწრებოდნენ, ვისაუბრეთ თავისთავად მომავალი კვირის განრიგზე და დღის წესრიგზე, ასევე მიმდინარე საკითხებზე და რა თქმა უნდა თავად კანონპროექტთან დაკავშირებით, რომელიც მომავალ კვირას მესამე მოსმენით განიხილება. ასე რომ ეს იყო ჩვენი ძირითადი საუბრის საკითხები. უპირველესად ორი საკითხია მნიშვნელოვანი. ჩვენ რასაც ვაკვირდებით ბოლო კვირების განმავლობაში არის ის, რომ არის დაბლოკილი მსჯელობა და დისკუსია, არის ტრაფარეტებით გადაფარვა საკითხისა და რომელშიც სამწუხაროდ უცხოელი აქტორებიც არიან ჩართული, იმ მხრივ რომ ნაცვლად იმისა, რომ იყოს საღი დისკუსია საკითხთან დაკავშირებით, რამდენიმე კვირა არის ჯიუტი მცდელობა, რომ არ შევიდეს ვინმე დისკუსიაში და მიეკეროს კლიშეები ამა თუ იმ ინიციატივას. საბედნიეროდ საზოგადოება მას ძალიან კარგად ხედავს და ძალიან კარგად ერკვევა საკითხებში. მეორე განზომილება არის, რომ ხდება ასე წარმოჩენა, რომ თითქოს არის ახალგაზრდების ჯგუფი, რომელიც განსაკუთრებულად შინაარსობრივად თუ ემოციურად ეკითხება ამ საკითხს. სინამდვილეში ჩვენ თუ დავაკვირდებით, ასე ვთქვათ, გარკვეულ სტრუქტურას იმ პროტესტისა, რომელიც არის, ჩვენ ვნახავთ უპირველეს ყოვლისა რამდენიმე აქტივისტების ჯგუფს და ესეც ცალკე ტერმინია კიდე გამოგონებული აქტივისტებისა, თითქოსაც იმისთვის, რომ დააბნიონ საზოგადოება, რომ თითქოს ამ აქტივისტების ჯგუფს არ აქვს პარტიული კუთვნილება და ამიტომ მედიებს მოგიწოდებთ, რომ ამ ჯგუფებს, რომლებიც არიან ლიდერები და ორგანიზატორები, მათ შორის ძალადობრივი აქტივობებისა, ჯიუტი, დაფიონი, სხვა ეს ჯგუფები, ვკითხოთ, რა არის მათი პოლიტიკური არჩევანი. იმიტომ რომ სინამდვილეში ეს არის პოლიტიკური ჯგუფები, რომლებიც თითქოს დისტანცირებულები არიან პარტიებიდან, მაგრამ აქვთ პირდაპირი პარტიული დავალებები. ამიტომ ამ წერილის მიზანი მე როგორც გავიგე და დანარჩენი თქვენ გექნებათ შესაძლებლობა პრემიერ-მინისტრს დღეს საღამოს ის ვინც იქნება წარმოდგენილი მასთან ინტერვიუზე ვკითხოთ, არის ის რომ მიმართონ ახალგაზრდებს, რომ საკითხებს არ უნდა შეხედონ მხოლოდ ემოციებით, მნიშვნელოვანია შინაარსი. და მე მგონი კარგად იყო გაშლილი მათ შორის რა საკითხი. ჩვენ ემოციებს რო ყოფილიყავით აყოლილი, ასეთივე მიტინგები ტარდებოდა 2020 წლის არჩევნების შემდეგ, როდესაც თითქოს არჩევნები გაყალბდაო, ამბობდნენ და თქვენ მაშინ გახსოვთ, ხელისუფლება ფაქტობრივად მარტო დარჩა, NGO-ებმა არჩიეს სიჩუმე, ისინი ვინც არ იყვნენ ჩართული პარალელური დათვლის შედეგების გაყალბებაში, არჩიეს სიჩუმე, მათ შორის მეც პირადად მქონდა მაშინ შეხვედრები NGO-ებთან და არ ჩაერინენ საერთოდ ამ საკითხში. შემდეგ აღმოჩნდა, რომ ყველამ ყველაფერი კარგად იცოდა, მათ შორის დონორიც იყო ამ საკითხში ჩართული პარალელური დათვლის ყალბის შედეგების გავრცელებაში, მაგრამ სამწუხაროდ ვნახეთ ის მაშინ ეტაპი ერთთვიანი მღელვარებისა, რომელიც ზუსტად იმით, რომ ჩვენ ჯიუტად შინაარსზე ვიყავით კონცენტრირებული, გადავტეხეთ. ასე იყო 2022 წლის თებერვალში, თებერვლის ბოლოს, როდესაც რუსეთმა დაიწყო აგრესიული ომი, მაშინაც ზუსტად ასე ემოციებზე გამოიყვანეს გარკვეული ჯგუფი საზოგადოებისა. როდესაც არ მოგვენიჭა კანდიდატის სტატუსი, მაშინაც ასე ემოციებზე და ყოველ ჯერზე დადასტურდა, რომ ხელისუფლება და საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა იყო სწორ შინაარსობრივ გზაზე და დადასტურდა ყოველ ჯერზე, რომ ხელისუფლება და მოსახლეობის უმრავლესობა იყო მართალი და უმცირესობა, რომელიც მაშინ ემოციურ აქციებს ატარებდა, გაუშვით ქართველი მებრძოლები უკრაინაში სახელმწიფო თვითმფრინავით, გადადგეს მთავრობა და NGO-ებმა დააკომპლექტო მთავრობა, გაყალბდა არჩევნები, ყველა ეს სლოგანები და ლოზუნგები ხო კვლავ ჩაგვესმის ყურში, რაც მაშინ ზუსტად ასეთი ტიპის აქციებიდან ისმოდა. აღმოჩნდა, რომ ყველა ამ შემთხვევაში იყო მცდარი ის ემოციური მოსაზრებები, რომელიც მაშინ იყო, არა და საჭირო იყო 5 წუთი დაფიქრება მხოლოდ შინაარსში, რას ნიშნავდა სამხედროების გაგზავნა სახელმწიფოს თვითმფრინავით, რო ეს ნიშნავდა პირდაპირ ომში შესვლას რუსეთთან. საჭირო იყო 5 წუთი დაფიქრება იმაზე, რას ნიშნავს, როდესაც უცხოური დაფინანსებით მოქმედი NGO ითხოვს, რომ მთავრობა მან დააკომპლექტოს, საერთოდ რა მოვლენასთან გვაქვს საქმე და რა ჩარევასთან გვაქვს საქმე შიდა საქმეებში, 5 წუთი დაფიქრება ხანდახან საჭირო ხოლმე. ამიტომ მთავარი გზავნილი ამ წერილის არის, რომ დავფიქრდეთ, შევიდეთ შინაარსში, ეს არის მთავარი და არა და იმიტომ ადვილი არის რომ ვიღაცები ემოციებს ააყოლონ და ეს არაერთხელ გამოსვლია სხვადასხვა ქვეყანაში, სხვადასხვა საზოგადოებაში, სწორედ ესე ახალგაზრდულ ენერგიას და ემოციას იყენებენ ხოლმე ისინი, ვინც უკან რიგებში არიან. დააკვირდით თუნდაც ამ აქციებს, ის პოლიტიკოსები არ ჩანან ხოლმე სხვა შორის თქვენს ტელეეკრანზეც ხშირად არ ჩანან, მაგრამ იქ არიან ყოველთვის ტროტუარებზე, გვერდზე, უკანა რიგებში ყოველთვის იქ არიან, ისინი არიან, ვინც იძლევიან მითითებებს და ბრძანებებს იმისთვის, რომ წინ წაწიონ ახალგაზრდა ენერგიით სავსე ადამიანები და თავად შემდეგ აამღრევინონ მათ წყალი და ამ ამღრეულ წყალში ისარგებლონ. მიზანი არის რევოლუცია, ამ შემთხვევაში რას ნიშნავს ეს დასტურია ჩანაწერები? დასტურია იმისი, რასაც ჩვენ დიდი ხანია ვსაუბრობთ და რაც მზადდებოდა სხვადასხვა ტრენინგებით, ხომ? ესეც ხომ ვიღაცას სასაცილო იუმორი ეგონა და არ სერიოზულად არ უყურებდა, როცა ჩვენ ვსაუბრობდით აკერმანის ტრენინგებზე. ხო, პირდაპირ სიტყვა-სიტყვით სრულდება ეხლა. აი ეს რაც იმ წიგნებში და ტრენინგების მასალებშია, ხო, სიტყვა-სიტყვით ვიზუალზე იდება პირდაპირ. ხა ამაზე მეტი ცხადი დასტური თუ რა ხდება ჩვენს ქვეყანაში, ამაზე მეტი მაგალითი ხომ რთულია რომ მოიყვანო ადამიანმა. ამიტომ ესეც დასტურია ამ ყველაფრის, რომ რასაც ნაციონალური მოძრაობა რასაც აკეთებს, არ აქვს ხალხის მხარდაჭერა, არის პოლიტიკური უმცირესობა და ცდილობს დემოკრატიული მეთოდებიდან გვერდის ავლით მოიპოვოს ძალაუფლება ძალადობით და წყლის ამღვრევით. არჩევნები არის რამდენიმე თვეში. თუ კი ვინმეს მართლა გონია, რომ აქვს ხალხის მხარდაჭერა, 26 ოქტომბერს გამოვიდეს და ხალხი გასცემს კიდე ერთხელ პასუხს მეცხრეჯერ უკვე არჩევნებზე თუ რას ფიქრობს მასზე საზოგადოება. ამიტომ თავისთავად ეს არის ჩვენ რასაც ვაკვირდებით ეს დღეები, თავდასხმა პარლამენტზე, გახსოვთ ძალადობრივი თავდასხმა, ყოველი აქცია თითქმის ძალადობაში გადაიზარდა და სხვათა შორის ხაზზე მინდა გავუსვა, ყოველ ჯერზე ეს იყვნენ NGO-ების წარმომადგენლები, რომლებიც მშვიდობიან მისულ მოქალაქეებს ამ მშვიდობიან აქციას აქცევდნენ ძალადობრივად იმით, რომ მოუწოდებდნენ, რომ მომხდარიყო ასე ვთქვათ, პარლამენტის შენობის პიკეტირება და მისი ბლოკირება, რაც აკრძალულია კანონით და ამ ბლოკირების დროს შესულიყვნენ პირდაპირ კონტაქტში პოლიციასთან და რასაც შემდეგ მოხვებოდა ხოლმე ძალადობრივი ქმედებები აქციის მონაწილეების. ამიტომ აქაც ჯერ ვერ ვნახე მე ვერც ერთი განცხადება დიპლომატიური წარმომადგენლობის თუ დონორებისა, რომლის დაფინანსებითაც მოქმედებენ ის NGO-ები სცენაზე რომ დგანან და მოუწოდებენ აქციას, რომ გავიდნენ ვიწრო ქუჩებში, ვთქვათ, კანცელარიასთან ან ბლოკირება მოახდინონ პარლამენტის, რაც თავისთავად უკვე დარღვევა კანონის და პლუს ერთადერთი მიზანი აქვს ხოლმე ასეთ მოწოდებას, რომ გააკეთონ ინსპირირება ძალადობის და შემდეგ ხედავთ შედეგები რაც იყო, დაზიანდა 8 პოლიციელი, ერთს დასჭირდა 8 პოლიციელის ჰოსპიტალიზება იყო საჭირო და ეს დაჭირდა ოპერაცია და დღემდე არც ერთი დონორის ბოდიში ან მოწოდება საკუთარი NGO-ს მიმართ მე არ მომისმენია და არც ერთი საელჩოში, რომლის დაფინანსებული NGO-ებიც მოუწოდებენ ისეთი ქმედებებისკენ, რაც იწვევს ძალადობას. რამდენიმე თემაზე ასევე მე მაქვს კითხვა, უბრალოდ ამ ერთ თემაზე რამდენიმეს დაგისვამ, გავაერთიანებ და მოკლედ ყველას უპასუხებ. აი თავიდანვე დაიწყეთ, რომ აქტივისტებს მივუწოდებთ ადამიანებს, რომლებიც გამოდიან ქუჩაში თუ ასე შემდეგ. აი რა დავარქვათ იმ ადამიანებს, რომლებიც ყოველდღე ქუჩაში სადარბაზოებთან ადამიანებს ცემენ, თქვენ რას დააქმევდით მათ? თქვენი პასუხისმგებლობა რა არის ამ ძალადობის გამო? ასევე მაინტერესებს აკერმანზე საუბრობთ და ეს ადამიანი არის გარდაცვლილი, ამიტომ მაინტერესებს თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ დღეს მან რჩევა, როგორ უნდა მისცეს ქვეყნის შიგნით ადამიანებს, როგორ მოახდინონ რევოლუცია და ვიზუალი იდებაო, რაც ამბობთ და ვხედავთ, რომ ვიზუალი არის ეს, რომ ადამიანებს სადარბაზოებთან სცემენ და მათი ბრალია, ანუ ეს ვიზუალი. რაც შეეხება ძალადობას, ზუსტად ამაზე ვსაუბრობდი, როდესაც რამდენიმე დღის წინ ბრიფინგი მქონდა აქ, როდესაც პარტიის პოლიტსაბჭოს გადაწყვეტილება გაგაცანით, რომ ქართული ოცნება მისი პარტიული დანაყოფის შესაბამისად იმუშავებს იმისთვის, რომ მოხდეს მხილება მოძალადეებისა ყველას. და ამიტომაც მაშინაც ვთქვი მე ზუსტად, რომ ძალადობა, კი, რა თქმა უნდა. და სწორედ ეს ვთქვი მე მაშინ, რომ პრობლემა იმაში კი არ არის, რომ მაშინ იყო ტალღა პირდაპირ ძალადობისა პოლიტიკოსების მიმართ, უმრავლესობის წარმომადგენლების მიმართ და არ მახსოვს მე არავის აღშფოთება, მაშინ როდესაც პარლამენტის წევრების პლაკატები დადო ყველა NGO-მ, აი საელჩოები რო აფინანსებენ ის დიდი NGO-ები და 83 და შემდეგ ეპიტეტები და ესაც მოყვებოდა ხოლმე პირდაპირ ჩვეულებრივ. ჩვეულებრივად თავიანთ ოფიციალურ სოციალურ ქსელის ანგარიშებზე, როდესაც პოლიტიკოსების ტელეფონის ნომრები ქვეყნდებოდა და კითხეთ პარლამენტში გაქვთ ურთიერთობა პარლამენტის წევრებთან, რა სახის მუქარა მიდიოდა მათზე და მათი ოჯახის წევრებზე და დღემდე მიდის და არ მახსოვს აღშფოთება ბევრი ამასთან დაკავშირებით, ზუსტად კი თავისთავად. კი პასუხობთ. ვიცი, ყველაფერს პასუხობთ. გასაგები. პასუხობთ. ხო და აი ზუსტად უყურეთ, ზუსტად მაშინ კი ბატონო. ზუსტად მამას ვამბობდი მე, რომ ძალადობა იმიტომაც არის სახიფათო და ასე რომ უყურებდნენ ზედაპირულად, რომ და ზოგი ხარობდა, თქვენ გახსოვთ მამუკა მდინარაძის, როდესაც ალეკო ელისაშვილი თავს დაესხა, ის გარეთ რომ გამოვიდა, ჟურნალისტები ეხვეოდნენ მას და მადლობას უხდიდნენ. ჟურნალისტები. ნახეთ, ვინც უხდა. პუბლიკას ჟურნალისტი, რომელიც მას გადაეხვია და მადლობები უხადა ამასთან დაკავშირებით და გვახსოვს მაშინ რა რეაქციები იყო ამასთან დაკავშირებით. ძალადობა, რომელიც არა თუ ფარულად, გაუგებრად, არ ვიცით ვინ იყო პირდაპირ ეთერში საქართველოს პარლამენტის შენობაში მოხდა ძალადობრივი თავდასხმა პარლამენტის წევრზე და ხარობდა ნახევარი ოპოზიცია. არა, აი უყურეთ. ამიტომ ვთქვი მე, ამიტომ მიყევით ლოგიკას, პასუხობთ. იმიტომ რომ ზუსტად ამაზე საუბრობდი, როდესაც რამდენიმე დღის წინ ბრიფინგი როცა ჩავატარე, რომ ძალადობა იწვევს ძალადობას. ეს არის სპირალი, რომელშიც შეყავს ნაციონალურ მოძრაობას საზოგადოება მთლიანად. იმიტომ რომ ძალადობას და კი ბატონო. თქვენ ფიქრობთ, რომ გასაგებია. პასუხობთ. კარგით, მაცადეთ, პასუხობთ, გავიგე კითხვა. აი თქვენ რასაც ამბობთ, ზუსტად ეს არის ძალადობის წახალისება და გამართლება. იცით რატომ? გამოდის, რომ ესე იგი საქართველოს პარლამენტის კანონპროექტის განხილვა შეიძლება გახდეს ვინმესთვის ლეგიტიმური საფუძველი, რომ იძალადოს სხვაზე. შარშენაც სხვა შორის ამას ამბობდნენ და 2019 წლის 20 ივნისსაც ამას ამბობდნენ, რომ მათ ქონდათ უფლება ეძალადათ პოლიციაზე და წელსაც ამას ამბობდნენ. ქონდათ უფლება ეძალადათ პოლიციაზე, ესოლათ ბოთლები, ესოლათ მოლოტოვის კოქტეილი, იმიტომ რომ მიზანი ქონდათ დიადი. აი ეს არის ის ბოლშევიკური აზროვნება, როდესაც მიზანი ამართლებს საშუალებას და სამწუხაროა თქვენ რომ დაახლოებით იგივე პათოსი თქვით, რომ მიზანი თითქოს არის რაღაცა დიადი და საშუალება, ანუ ძალადობა გამართლებული არის, იმიტომ რომ მიზანი არის დიადი. აი ამ და აქედან გამომდინარე, პასუხობთ. ხო სამი კითხვა დამისვით, უყურეთ? ხო მისმინეთ. შეგიძლიათ აქ დადგეთ და თქვენ ჩატოვეთ ბრიფინგი. თუ არ დაგპასუხობთ. მოკლედ, ამიტომაც არის რომ ძალადობის სპირალში შესვლა, რაც მოხდა იმით რომ მათ შორის დაიწყო იმით რომ მოხდა პარლამენტის შენობაზე თავდასხმა და მე მეორე დღეს ვთქვი კიდევაც, ცოტა ხანი ველოდე, სამწუხაროდ ვერც ერთი საელჩოს უცხოელი აქტორის განცხადება ვერ ვნახე. რომელიც დაგმოვდა იმ ძალადობას, რომელიც მოხდა საქართველოს პარლამენტის შენობაზე თავდასხმის სახით და პოლიციელების დაზიანების სახით, რაც იყო ძალადობრივი აქცია და პირიქით, ნახეთ რომ ეს შეერაცხული იქნა როგორც მშვიდობიანი აქცია, ისევე როგორც ეს მოხდა 2019 წლის 20 ივნისთან დაკავშირებით, ისევე როგორც ეს მოხდა შარშან მარტის აქციების დროს, როდესაც ძალადობა ყოველ ჯერზე ფორმდება როგორც მშვიდობიანი აქცია და ზუსტად ეს ახალისებს საბოლოო ჯამში მოძალადეებს. ხედავენ რომ ესროლა მოლოტოვის კოქტეილი შეიწყალა პრეზიდენტმა, თქვენს რომ მშვიდობიანი არის, გმირად გამოაცხადეს ის, ვინც პოლიციას წვავდა. რა თქმა უნდა, მეორე გვერდში რო დგას, ისიც წახალისებულია. შემდეგ ამბობს, თურმე გმირობა ყოფილა პოლიციისთვის ქვის სროლა, თურმე თუ კი მიზანს ვიტყვი რომ არის დიადი და მაღალი, შემიძლია ადამიანზე ვიძალადო, მას დავემუქრო, მას სხვადასხვა ზომები რაც შეეხება ძალადობას. ზუსტად ამას ვამბობდით, ეს არის სპირალი, რომელშიც შეყავს ამ აქციის ორგანიზატორებს საზოგადოება და ეს არის შედეგი ამ სპირალისა. ხელისუფლების პასუხისმგებლობა არის, რა თქმა უნდა, ყველა ამ საკითხის ჩაყოლა და გამოძიება, ყველანაირი ძალადობა არის მიუღებელი და პირველი, რასაც აკეთებს ხელისუფლება არის სწორედ რომ ძალადობას ერთი რომ სიტყვი რადგმობს და მეორე, რა თქმა უნდა, შინაგან საქმეთა სამინისტროს სათანადო რეაგირება აქვს. და აქვე შეგახსენებთ კიდე ერთხელ. პოსტივის ჟურნალისტთან დაკავშირებით, ვინაიდან ეს არა, ვიტყვი. მაცადეთ, თქვენ არ გეკითხებით განცხადებას ვაკეთებ. პოსტივის ჟურნალისტთან დაკავშირებით, ვინაიდან ეს კადრები იყო ფართოდ გავრცელებული, თორემ იმედი ჟურნალისტებს ასევე თავდასხმა სხვა, მაგრამ ერთ-ერთი საჩვენებელი რა იყო? პირდაპირი თავდასხმა, ფსიქოლოგიური ზეწოლა, მუქარა ქალი ჟურნალისტის მიმართ, რომელსაც არასამთავრობო ორგანიზაციების ლიდერები, ეგრეთ წოდებული აქტივისტები, საზოგადოების კულტურის სფეროს წარმოადგენლები აზიარებდნენ, დებდნენ, იწონებდნენ, იცინოდნენ ამაზე და ჰქონდათ ხარხარი და ჟრიამული. როდესაც ახალგაზრდა ჟურნალისტს ნახეთ თქვენ და თქვენ თვითონაც ამბობთ, რომ გმობთ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა მიუღებელია. ამიტომ არის რომ მნიშვნელოვანი არის რომ ის ვინც აი ამ სიძულვეს აღვივებს და ესე წვეთ ამ სიძულვეს აღვივებს და როცა ჩუმად ხართ, გულისხმობ აქ როგორც უცხოელ აქტორებს განსაკუთრებით, რომლებიც ძალადობრივ თავდასხმას პარლამენტში შემდეგ ნათლავენ როგორც მშვიდობიან აქციას და მეგრე უკვირთ, რომ დაკავებები რო ხდება შემდეგ ადამიანების, რომლებიც ამ ძალადობაში არიან ჩართულები. თუ შეიძლება გკითხავთ, შინაგან საქმეთა სამინისტრო რეაგირებას ახდენსო და ბოლომდე ჩაყვება ყველას საქმესო რაღაც კი. აი ახლა თუ შეგიძლიათ პარლამენტის თავმჯდომარემ მიმართოთ შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ გამოყოს სპეციალური ჯგუფი, რომელიც ტვ-პირველის შენობასთან ჩასაფრების ფაქტს გამოიძიებს, ან მიხედავს, ან რამე რეაგირებას მოახდენს. გუშინ გვიან ღამით ჩვენ დავურეკეთ რამდენჯერმე 112-ს, ერთი საპატრულო პოლიციაც კი არ მივიდა ტვ-პირველის შენობასთან და რას გვეუბნებით ამით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს რეაგირება ამაზე იყო სათანადო. ჩასაფრებას უწყობენ უცნობი ადამიანები, ან ჩვენ, ან ჩვენს თანამშრომლებს, ან სტუმრებს, რომლებიც ტელევიზიაში არიან. პოსტივიზე ხომ საუბრობთ? ტვ-პირველს უსაფრდებიან ბატონო შალვა. უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, მე ვერაფერს ვერ ვიტყვი შინაგან საქმეთა სამინისტროს, ვინაიდან ჩვენ მე გახლავართ საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენელი, შინაგან საქმეთა სამინისტრო არის აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენელი და არ არის მითითებებზე დამოკიდებული ეს ერთი. შინაგან საქმეთა სამინისტრო ხა ხედავთ თქვენ აქციების დროს სანიმუშოდ იქცეოდა, მათ შორის აქციის მონაწილეთა დაცვის მხრივ, ჟურნალისტების დაცვის მხრივ, საუკეთესო სტანდარტებზე მეტად. მათ შორის შინაგან საქმეთა მინისტრმა თქვა კიდევაც, რომ როდესაც პარლამენტზე იყო ძალადობრივი თავდასხმა აქციის მონაწილეთა მხრიდან, მათ ჰქონდათ მათ შორის უკვე იყო მომენტი დამდგარი, როდესაც შეეძლოთ გამოეყენებინათ რეზინის ტყვეები და არ გამოიყენა პოლიცია. უფრთხილდება ყოველ ჯერზე იმ მდგომარეობას, რომ მოქალაქეები ზედმეტად არ დაზიანდნენ, ვინაიდან ვიცით რა თუ რა ძალები დგას ამის უკან საერთო ჯამში, რომლებიც იყენებენ გარკვეულწილად მარიონეტად აქციის წარმომადგენლებს და მიყავთ ძალადობისკენ. რაც შეეხება ტვ-პირველის შემთხვევას, მე არ ვიცი, შინაგან საქმეთა სამინისტრომ უნდა გაქცეთ ამასთან დაკავშირებით პასუხი. ამ შინაგან საქმეთა სამინისტრო ამასთან, აი რა გითხრათ, აი რა პასუხი უნდა გაქცეთ ამ საკითხზე, აი რა პასუხი? რატომ გაჩვენოთ რა რატო რეკავენ პარლამენტის წევრებთან უცნობი ზარები და ემუქრებიან? რატომ ხო და გეკითხებით? ხო და რატომ? ხო და აი მაგიტომ არის. თქვენ ნახეთ დიტო სამხარაძეს მიმართ, ბავშვის მიმართ მკვლელობის მუქარა როგორ მიწერეს პარლამენტის წევრს. ხო ნახეთ ეს. ხო ნახეთ. ამიტომ არის. მოკლედ შინაგან საქმეთა სამინისტრო. მოკლედ თქვენ კითხვა არ გინდათ, გინდათ დებატი და არ შეიძლება. კითხვა დასვით. უყურეთ, ანუ თქვენ ვერ გაიგეთ ეთყობა რა გიპასუხეთ თავშივე. თავშივე გიპასუხეთ, რომ ძალადობას განსხვავებით, მათ შორის თქვენგან და განსხვავებით ოპოზიციისგან, ჩვენ გმობთ ყოველთვის ყველას მიმართ, როცა არის ძალადობა. ერთი და მეორე, გარდა იმისა, რომ ჩვენ გმობთ, ეს არის საერთო ადამიანის პასუხისმგებლობა და ვალდებულება თქვენიც და ჩემიც ყველასი. მაგრამ გარდა ამისა, ხელისუფლებას დამატებით ვალდებულება აქვს, რა თქმა უნდა, რომ გამოიძიოს და მოძებნოს დამნაშავეები და ამას თავისთავად ისედაც აკეთებს შინაგან საქმეთა სამინისტრო. არ ვიცი, მოკლედ კიდე ერთხელ, აი ეს არის მთავარი პრობლემა. საფუძველი ჩაუყარეს ძალადობის სპირალს, მათ შორის უცხოური დაფინანსების მქონე არასამთავრობო ორგანიზაციებმა, რომელსაც პირდაპირ ზიზღის კამპანია გააჩაღეს ამ კანონთან დაკავშირებით და აი თქვენი კითხვიდან გამომდინარეც ჩანდა, რომ ლეგიტიმაციაც კი ქონიათ მიცემული ამ ზიზღის კამპანიისთვის, იმიტომ რომ კანონპროექტი თურმე ვიღაცას არ მოეწონა, რომ ქართული ხალხის მიერ არჩეული პარლამენტი აინიცირებს კანონპროექტს, განიხილავს კანონპროექტს და პოლიტიკურ უმცირესობას არ მოსწონს. და თქვენ, მათ შორის ზოგიერთი მედიის წარმომადგენელი აძლევთ ლეგიტიმაციას, რომ ეს იყოს საფუძველი ზიზღის, მუქარის, ძალადობის კამპანიისა. ჩვენ ვნახეთ ზიზღი, როდესაც NGO-ები და ოპოზიცია პარლამენტის წევრებს, რომლებიც ამ კანონპროექტის ინიციატორები და მხარდამჭერები არიან, მოღალატეებად აცხადებდნენ და ოფიციალურ ვებგვერდებზე, რომელიც დაფინანსებულია საელჩოების მხრიდან, დებენ სურათებს და მოღალატეებად აცხადებენ ამ ადამიანს და დუმს ყველა საელჩო და ფულს იხდის საქართველოს პარლამენტის წევრზე ფსიქოლოგიური ზეწოლასა და თავდასხმაში ამაში და არც კი თვლის საჭიროს რომ გაემიჯნოს ამ ყველაფერს ყველა ის საელჩო, რომელიც მერე წუხს ხოლმე სხვა რაღაცეებზე და რა თქმა უნდა ეს საკითხები რომ ჩაივლის, ჩვენ ამ საელჩოებთან გვექნება ამ საკითხებზე საუბარი, რას ნიშნავს ეს, რომ პარლამენტის წევრზე ზეპირ ფსიქოლოგიურ თავდასხმას და კამპანიას ზიზღისას აფინანსებენ საელჩოები უცხო ქვეყნის მოქალაქეების ფულით. ანუ მხარს უჭერენ, ლეგიტიმაციას აძლევენ ზიზღს, ლეგიტიმაციას აძლევენ ძალადობას და ალეკო ელისაშვილის შემთხვევა ამიტომაც გავიხსენე, რომელსაც შემდეგ ტაშით შეხვდნენ, როდესაც ის გარეთ გამოვიდა შენობიდან, ჟურნალისტები შეხვდნენ ტაშით და რომელიც შემდეგ რომ მკითხო ასე თქვა ძალიან წუხან სხვა საკითხებზე, აი ამ სპირალს ძალადობისა ჩაუყარა საფუძველი ზუსტად NGO-ების და რადიკალური ოპოზიციის სიმბიოზმა და აი ამ სპირალში არის ეხლა ზუსტად საზოგადოება. ჩვენ ვცდილობთ, რომ ამ სპირალიდან გამოვიყვანოთ. და სწორედ მათ შორის დღეს პრემიერ-მინისტრის წერილი ზუსტად ამას ემსახურება, რომ ამ სპირალიდან უნდა გამოვიდეს ეს საზოგადოება ძალადობის სპირალიდან და ამ სპირალში შეიყვანეს მათ ქართველმა და უცხოელმა აქტორებმა განსაკუთრებით, მათ შეიყვანეს, ვინც აუკრძალეს ქართველ ხალხს ფიქრი და დისკუსია, თქვენს რომ თქვენ არც კი გაბედოთ მუხლებზე მსჯელობა, ამას ჩვენ დავარქმევთ პირდაპირ რუსულ კანონს და მორჩა აქ იყვირეთ და ყვირილი ჩაახშეთ ნებისმიერი საღი აზრი, აი მათ შეიყვანეს ზუსტად ამ ძალადობის სპირალში და ჩვენ გამოგვყავს ყოველ ჯერზე, აი ამდენი კვირა რაც მიდის, ყოველ ჯერზე ვცდილობთ გამოვიყვანოთ ამ სპირალიდან, მათ შორის ატყობთ პარლამენტში როცა არის განხილვები, იმით, რომ მოუწოდებთ, შემოდით შინაარსობრივ დისკუსიაში, გითხარით შინაარსობრივად რა არგუმენტი გაქვთ საწინააღმდეგო. ამიტომ, ვისაც უნდა რომ აი ეს სპირალი სადაც შეგვიყვანეს ჩვენ NGO-ების და რადიკალი ოპოზიციის წარმომადგენლებმა ძალადობის სპირალი, რომელიც მათ დაიწყეს და ააგორეს ეს ზვირთი საზოგადოებაში, მათ უნდა, ვისაც უნდა რომ ამ სპირალიდან გამოვიდნენ, უნდა შევიდნენ საღ დისკუსიაში, რომელიც შეეხება კანონპროექტს და არა სლოგანების როლაში. ხო, რამდენიმე ქვეყნის ძირითადად ეს ბალტიის ქვეყნები არის, გერმანია, ასევე და პოლონეთი, ჩეხეთი თუ არ ვცდები. პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარეებმა გამოთქვეს სურვილი ვიზიტისა და მათ შორის იყო სურვილი ჩემთან შეხვედრისა. მე მათ ვუთხარი, რომ არ იყო ეს კარგი დრო ვიზიტისთვის, 13-14 გულისხმობ ორშაბათი სამშაბათი, ვინაიდან იქნება მესამე მოსმენა კანონპროექტის და არ არის მაინც და მაინც კარგი დრო იმისთვის, რომ საგრომობრივი საუბარი გქონდეს და უკეთესი იქნებოდა სხვა დროს ამ ასე ვთქვათ ამ განხილვების შემდეგ ყოფილიყო და მზად ვართ რა თქმა უნდა ნებისმიერი საკითხის განხილვისთვის და ვაფასებთ ზოგადად პარლამენტებთან კოლეგიალურ თანამშრომლობას. რა ვინაიდან მან დაგეგმილი აქვთ როგორც ხვდები მაინც აპირებენ ჩამოსვლას, თუმცა ასევე ვუთხარი მე რომ გამომდინარე იქიდან რომ აქციებს წინა შემთხვევებში ქონდა ძალადობრივი ხასიათი და ვხედავთ რომ არის მათ შორის ნელ-ნელა კიდევ უფრო მჟღავდება გეგმები ძალადობრივი ქმედებებისა აქციის დროს, მათი აქ ვიზიტი შესაძლოა მათ რადიკალურმა ოპოზიციამ როგორც წამახალისებელი მიიღოს რადიკალური ქმედებებისთვის და ამიტომაც მათ ვუთხარი, რომ ესეც მიიღო მხედველობაში, ვინაიდან ჩვენ ვხედავთ, რომ რადიკალური ოპოზიციას ეს აქვს ძალადობრივი გეგმები და მათი აქ ყოფნა შეიძლება გამოიყენონ იმისთვის, რომ კვლავ განახორციელონ თავდასხმა პარლამენტზე და ზოგადად რადიკალური ქმედებები და ძალადობა აქციის დროს. მე ვერ შევხვდები, ვინაიდან ორშაბათი სამშაბათი არის მესამე მოსმენით განხილვა საკითხებისა. რა თქმა უნდა, მზად ვარ ნებისმიერ დროს რომ შევხვდე, თუმცა ეს არ არის კი იქნება შეხვედრა პარლამენტის მხრიდან, რა თქმა უნდა, თუმცა ვფიქრობ, რომ უკეთესი იქნებოდა საქმისთვისაც, საგნობრივი განხილვისთვისაც. თუ კი ისინი ამ განხილვების შემდეგ ჩამოვიდნენ, მზად ვართ ნებისმიერი დისკუსიისთვის, სამწუხაროდ ეს ჩემი რჩევა როგორც ჩანს არ გაითვალისწინებს. მე პასუხი ვერ მოქნება, მაქვს იგივე რაც შინასაქმეთა სამინისტროს ჰქონდა, ნახეთ თქვენ რომ გუშინ მოხდა დაკავება და მათ შორის შინასაქმეთა სამინისტრომ განაცხადა კიდევაც საფუძველი რა იყო დაკავების იარაღის თუ საბრძოლმას ასე შემდეგ უკანონო შეძენა შენახვის საკითხი, თუმცა ჩვენ ვიცით ასევე რომ სხვა საკითხთან დაკავშირებითაც მიმდინარეობს გამოძიება, ასე რომ შინასაქმეთა სამინისტროს ველით რა თქმა უნდა რომ დამატებითი დეტალები გქონდეს ამასთან დაკავშირებით. მას შორის ჩვენ ნახეთ იყო ესეც ხომ არ ვიცი ხა აღარ დავარქვათ ამათ არ ვიცი ამ საკითხს არ ვიცი მთელი კამპანია აწეული თითქოს ეხა იქ სათამაშო იარაღებზე იყო საუბარი. მე მგონი ეხლა ამ ხრივ ასე არ ვიცი მე ასეთი დონე პროპაგანდისა რომელიც ჩვენ ვიხილეთ გუშინ NGO-ების და რადიკალური ოპოზიციის მხრიდან სოციალურ ქსელში რომ ასე არასერიოზულად აქციონ საკითხს, რომელიც საკმაოდ სერიოზული არის. არ ვიცი, მე მგონი აჩვენებს საერთო ჯამში თუ რამდენად მოტივირებული არიან სიყალბის გავრცელებისკენ და მოტივირებული არიან, რომ მათ შორის ხანდახან ზოგიერთმა არ მიიღოს რეალობა. ანუ კიდევ ერთხელ შინასაქმეთა სამინისტრომ საფუძველი დაკავების განაცხადა რაც იყო, ასევე გამოძიება მიდის და დამატებით დეტალები შინასაქმეთა სამინისტრო შეგვატყობინებს რაც იქნება. კი, რაც შეეხება ამ 6 ადამიანს, ვინც დააკავეს, ჩვენ ნახეთ მათ შორის ვიდეო ჩანაწერებიც იყო, ეს არიან ადამიანები, რომელიც უშუალოდ ძალადობდნენ პოლიციელების მიმართ, ან აზიანებდნენ ქონებას. მათ შორის ეს არ იყო უბრალოდ ქონების დაზიანება, ხედავთ სათვალთვალო კამერების დაზიანება ხდებოდა, რასაც თავისთავად არა აქვს მხოლოდ ქონების დაზიანების მიზანი, არამედ მიზანი იყო, რომ შემდეგ მათი დანაშაული დაფარულიყო და ასე ვთქვათ, არ დაენახა, არ აღბეჭდილიყო, ასე ვთქვათ, ის ძალადობა, რომელიც მათ ჰქონდა. ნახეთ, მათ შორის ამ 6-დან ერთი არის რუსეთის მოქალაქე. ასე რომ ულოცავ ამ აქციის მონაწილეებს, რუსი მოქალაქე აღმოჩნდა მათთან ერთად მოძალადე. ეს ცალკე საკითხია, ალბათ უნდა ჩავეძიოთ, ვინ არის ეს ადამიანი, რომელიც ამ აქციებში იღებდა მონაწილეობას და არა მხოლოდ იღებდა მონაწილეობას რუსეთის მოქალაქე, არამედ იყო მოძალადე და ძალადობაში იღებდა მონაწილეობას. ასე რომ ულოცავ ამ ეგრეთ წოდებულ ანტირუსულ აქციას, რომელსაც შეუერთდნენ როგორც ჩანს რუსი მოქალაქეები. თავისთავად ჩვენ ველით რომ კიდევ ერთხელ ეს იყო უმძიმესი თავდასხმა საქართველოს პარლამენტზე. მე ვწუხვა რომ დღევანდელ მომენტამდე არც ერთმა საელჩომ ეს თავდასხმა არ დაგმა, უფრო მეტი მე წეღამ ვნახე განცხადება ერთ-ერთ საელჩოში, სადაც ასეთი სიტყვები ამოიკითხე უკანონო დაკავებები. და ეს ძალიან მძიმე ბრალდება არის და ამ საელჩოს მოუწოდებ მე რომ დაფიქრდეს თავის განცხადებაზე, გადაამოწმოს და ჩაასწოროს, რას ეძახიან უკანონო დაკავებას. გავიგეთ რომ ყველა საკითხთან დაკავშირებით რაღაც შენიშვნები და მოწოდებები, მაგრამ არ მგონია მე რომ რომელიმე საელჩომ საქართველოში უნდა შეითავსოს სასამართლოს ფუნქცია და საქართველოს პოლიციას მიუთითოს რა არის კანონიერი და რა არის უკანონო. ასეთი შეცდომები ამ საელჩოებს არაერთხელ დაუშვიათ. ეს შეცდომები დაუშვეს 2019 წლის 20 ივნისს, როდესაც მაშინაც ამომრჩეველი ეს იყო პოლიტიზირებული მართლმსაჯულება და 19 აპრილის შეთანხმებაში თავს მოგახვიეს და ჩაგვაწერინეს ჩვენი წინააღმდეგობის მიუხედავად დაჟინებით ითხოვდნენ რომ ყოფილიყო ამნისტია და რამდენიმე დღის წინ ვნახეთ რომ თურმე ყოფილა ეს თავდასხმა საქართველოს პარლამენტზე და თურმე ყოფილა ეს დანაშაული ყველაფერი და ასე საელჩოების ჩარევებით მოხდა მართლმსაჯულებაში ჩარევა და ნახეთ იგივე შარშან მარტის აქციების დროს და სხვა აქციების დროს საელჩოები რატომაც ჩქარობენ და განსაკუთრებით უნდა დაფიქრდნენ ვინაიდან მათი დაფინანსებული NGO-ები არიან ამ ძალადობრივი აქციების მონაწილეები და აქციების ძალადობრივ ფაზაში გადამყვანები და გაიხსენეთ ვინ მოუწოდებდა სცენიდან მშვიდობიან აქციის მონაწილეებს, რომ მომხდარიყო ბლოკირება პარლამენტის, რაც არის კანონდარღვევა თავისთავად და ამ ბლოკირებას რომ მოყვება შემდეგ პოლიციასთან კონტაქტი და შემდეგ რომ ნახეთ რომ ძალადობაზე გადავიდა ეს აქციის წარმომადგენლები, ეს ხომ გათვლადი იყო ამ NGO-ს წარმომადგენლებისთვის და კაი პირველ ჯერზე ვერ გათვალეს. მეორე დღეს ხო იცოდნენ რომ მათ მოწოდებას ასეთი ქმედებისთვის ძალადობა მოყვებოდა აქციის წარმომადგენლებს. ასე რომ ამ საელჩოებს და დონორებს მოუწოდებ ნაცვლად იმისა, რომ თავს დაესხნენ საქართველოს პოლიციას და ისაუბრონ უკანონო დაკავებაზე, რაც არის თავდასხმა ქართულ მართლმსაჯულებაზე, ქართულ პოლიციაზე, ნაცვლად ამისა ჩახედონ ვიდეოებს და აქციის მონაწილეებში ვინ ამოიცნონ საკუთარი NGO-ები და მათ ელაპარაკონ, რატომ გადააქციეთ მშვიდობიანი აქციები ძალადობრივად. იმიტომ რომ ესე არ გამოვა, რომ პასუხისმგებლობას გაექცნენ დონორები. მათი პასუხისმგებლობა არის ზუსტად, როდესაც მათი NGO-ები მშვიდობიან აქციას აქცევენ ძალადობრივად. ზუსტად მათი პასუხისმგებლობა არის, იმიტომ რომ ერთი მათი დაფინანსებით მოქმედებენ, მეორე მერე მშვიდობიანს რო ეძახიან ამ აქციას, კიდევ უფრო ახალისებენ, რომ გაიმეორონ იგივე ქმედებები და ზუსტად ეს გქონდა ჩვენ ახლა ამ დღეებში ძალადობრივი ქმედებები, რომელსაც უწოდეს მშვიდობიანი და შემდეგ კიდევ უფრო მეტად დაუმატეს მეორე დღეს და პარლამენტის შტურმს აწყობდნენ ეს აქციის ეს წარმომადგენლები. მიზანი ამ გასაკვირი არის, რამე სხვას აკეთებს ნაციონალური მოძრაობა, ბოლო 12 წელი არის ყოველ ჯერზე მცდელობა, რაიმე თემები მოძებნონ იმისთვის, რომ ძალადობრივად ჩაიგდონ ხელში ძალაუფლება. ერთადერთი მიზანი ერთადერთია. თემა სინამდვილეში თქვენ გონიათ აინტერესებთ მათ გამჭვირვალობა, არ გამჭვირვალობის საკითხი, რაიმე შინაარსის თემა აინტერესებთ, არაფერი. ერთადერთი რაზეც მათ ლოკატორები აქვთ მომართული, არის რა არის თემა, რომელთაც შეიძლება საზოგადოება გაღიზიანდეს, სადაც უცხოეთიდანაც რაღაცეები იქნება და შემდეგ ამაზე ამოღრიონ წყალი და ძალადობრივ ჩაიგდონ ხელში ის ხელისუფლება, რომელსაც ხალხი მათ არ აძლევს. 12 წელია ხალხს უჭირავს თავისი ხელისუფლება, ძალაუფლება და ცდილობს, რომ ნაციონალურ მოძრაობას რაიმენაირად არ ჩაუგდოს ეს ხელში და 12 წელია თავისი გარე მფარველების დახმარებით ნაციონალურ მოძრაობა ცდილობს, რომ ხვდება, რომ არჩევნებით ვერ მოვა ხელისუფლებაში, ამიტომ ცდილობს რაიმენაირად ისე არიოს სიტუაცია, რომ იქნებ მოაწყონ ძალადობრივი სცენარი, გაიმეორონ და მოვიდნენ ხელისუფლებაში. რაც შეეხება აკერმანი გამახსენდა მკითხეთ, აქ საკითხი არ არის ვინ არის ცოცხალი და ვინ არ არის, აქ საკითხი არის მეთოდებში, რომლის მეთოდებითაც მედის პირდაპირ ტრენინგი ტარდებოდა საქართველოში, მათ შორის ნახეთ თქვენ კანვასის მიერ ჩატარებული ტრენინგები, რომელიც USAID-ის მიერ ფინანსდებოდა, სადაც პირდაპირ სცენარებს ულაგებდნენ, რა ხდებოდა სხვა ქვეყანაში, როგორ უნდა მიიყვანონ ესე ვთქვათ, ძალის გამოყენებამდე პოლიცია, შემდეგ როგორ უნდა მოხდეს ამისი აღბეჭვდა, ვიზუალის დადგმა და ასე შემდეგ. ეს ყველა სცენარი უკვე გავლილი და დატრენინგებული არის და ვხედავთ ახლა შემთხვევით მოსდის თავში ვიღაცას, რომ ფორტეპიანოზე უკრას და ქორწილიდან მივიდეს აქციაზე, შემთხვევით დაემთხვა ეს ყველაფერი, რომ მაიდანზეც ასე მოხდა და ჩვენთანაც ასე მოხდა. შემთხვევით ხო ეს არ ხდება ყველაფერი. ბატონო მე მინდა გითხოთ კობახიძის რიგთან დაკავშირებით, რამდენიმე მიმართულებით მაინტერესებს. იქ საუბარი იყო ვერვიჭაშვილთან დაკავშირებით, ახალგაზრდები შეადარა თუ არა ქართულმა ოცნებამ ვერვიჭაშვილს, ეს ნაწილი მაინტერესებს და სალომე ზურაბიშვილი ვიტანი საუბრობს ამ წერილთან მიმართებით, რომ ეს იყო სამარცხვინო წერილი, რომელიც გამოქვეყნდა პრემიერ კობახიძის მხრიდან, მათ შორის ასევე მინდა გითხოთ აიგორის ნაწილთან დაკავშირებით, რა კვლევა ჩაატარა ქართულმა ოცნებამ და რა კვლევის მიხედვით დაადგინეთ, რომ ქართული ოცნების აღმოჩენით. რაც შეეხება ქალბატონ სალომეს განცხადებას, ნუ არც დავაკომენტირებ. ქალბატონ სალომეს თავისი გზა არჩეული აქვს, ეს არის ის გზა, რომელიც საქართველოს ქართული ხალხის ინტერესების საწინააღმდეგო გზა არის, ეპიტეტებს არ გამოვიყენებ, ამიტომ ამას ნაკლებით მნიშვნელობა, მით უმეტეს რომ საქართველოს პარლამენტის უმრავლესობის და შესაბამისად საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის მხრიდან მას გამოცხადებული აქვს იმპიჩმენტი. რაც შეეხება შედარებას, ეს არის ზუსტი შედარება და მათ შორის რატომ არის ეს ზუსტი შედარება. დღეს არის მცდელობა რაღაც ეიჯიზმისა, რომ თითქოს რომელიღაც ასაკის ადამიანს მეტი ეთქმის და რომელიღაც ასაკის ადამიანს ნაკლები ეთქმის. ეს ჩვეულებრივი ეიჯიზმი არის. როგორც შეიძლება ასაკოვანი ადამიანის მიმართ მიხეილ სააკაშვილის ნაციონალურ მოძრაობას რაც ჰქონდა, როდესაც ასაკოვან ადამიანებს გახსოვთ თქვენ ჩარეცხეს ფაქტობრივად გარკვეული ასაკის მიღმა ადამიანები და ეს იყო ეიჯიზმი, ისეთივე ნაციონალური მოძრაობის გამოგონილია ახლა ესეც ეიჯიზმი გამოყენებული აქვთ სხვა მხრივ, ასე ვთქვათ, რომ გარკვეული ასაკის თუ რაღაც პერიოდში დაბადებულ ადამიანებს რატომღაც ამ ქვეყანაში მეტი უნდა ეთქმოდეს ვიდრე სხვებს. ეს ქვეყანა ყველასია. ეს ქვეყანა ყველასია. ეს ქვეყანა უფროსის და უმცროსისაც არის, ქალისაც და კაცისაც არის. ყველასია ეს ქვეყანა და ყველას ეთქმის სიტყვა. ყველას აქვს ერთი ხმა. ეს უნდა ვიცოდეთ ყველამ, ეს არის დემოკრატია. ყველას აქვს ერთი ხმა და მათ შორის ეხლა აქციებზე როცა საუბრობენ და თავად რომ 10-20,000 ადამიანი იყო პიკში, 200,000 ადამიანი მოვიდა 29 აპრილს, ზუსტად ამ იდეების მხარდასაჭერად და იმათი ხმა არ არის. თუ რანაირად ზომავენ, ასაკით ზომავენ, სქესით ზომავენ, თვალისფერით ზომავენ, თუ რა სხვა რა მიდგომები აქვთ კიდე, ეიჯისტური თუ ფაშისტური, არ ვიცი მე, როდესაც უყურებენ ასეთ საზომებს. ამიტომ მთავარი სათქმელი ზუსტად ეს არის. აქ საამაყო ან სათქმელი ან ხაზგასაცმელი ასაკი კი არ არის. მთავარი არის შინაარსი, არა ფორმა, არამედ შიგთავსი. ფორმა ზოგი ახალგაზრდა, ზოგი ასაკოვანი, ზოგი ახალგაზრდულად გამოიყურება ასაკოვანი და ზოგი ახალგაზრდა ასაკოვნად გამოიყურება. ფორმა ხო არ არის მთავარი, მთავარი ხო ყოველთვის შინაარსია. და შინაარსი არის მარტივი. კითხვა არის მარტივი. რა არის ამ კანონში ისეთი, რაც არის მიუღებელი? რა არის ამ კანონში ისეთი, რაც არის ქართული ხალხის ინტერესების საწინააღმდეგო? კანონი, რომელიც თითოეულ ამ ახალგაზრდას, ზუსტად ყველა თუ კი ახალგაზრდობაზე ვსაუბრობთ, ზუსტად მათ ინტერესში არის ეს. ეს კანონი შეეხება, სინამდვილეში ეს კანონი შეეხება იმას, რომ ადამიანმა რაც შეიძლება მეტი იცოდეს, მეტი ინფორმაცია გქონდეს, როგორც მოქალაქეს. და რა თქმა უნდა, თუ კი რაიმე ინტერესი, თუ კი არსებობს ახალგაზრდაში ინტერესი ცოდნის და ზუსტად მათ უზღუდავენ ეხლა სინამდვილეში, მათ უკან მდგომი რუხი კარდინალები, შიგნით თუ ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ, რომ არ გინდათ თქვენ არ გჭირდებათ ინფორმაცია, მე თქვენ ეხლა მოგცემთ სლოგანს, არა რუსულ კანონს, აი ამ სამ სიტყვას გაიმეორებთ და ჩაგეხუტებით სულ ყველანი, დაგიფენთ წითელ ხალიჩებს, გაჩვენებთ სხვადასხვა უცხოურ მედიაში, ტაშს დაგიკრავთ და შეგაქებთ. ოღონდ ეს სამი სიტყვა თქვით, ოღონდ ნუ დაფიქრდები. აი ეს არის სინამდვილეში მთავარი შინაარსი ამ კამპანიის, ოღონდ ნუ დაფიქრდები. არ გინდა ფიქრი, თქვენს ნაცვლად ჩვენ ვიფიქრებთ. სინამდვილეში ეს არის. სინამდვილეში ეს არის. და ამიტომ მოწოდება არის შემდეგი: შევიდეთ შინაარსში. შევიდეთ შინაარსში. როგორც კი შინაარსში შევდივართ და პარლამენტის სხდომებსაც თქვენ ხო ადევნებთ თუ არ ყავს, სადაც კი შევდივართ შინაარსში, იქვე არგუმენტები იწურება არგუმენტები და ბოლოს აკვირდებით ხოლმე გადადიან მაგიდებზე ბრახუნზე. ზუსტად ისეთივე შეგრძნება არის ყველგან. ან თქვენი აზრით ადამიანს რო უთხრათ რომ მოდი ვიმსჯელოთ, ეს არის შეურაცხყოფა? თქვენ თუ ეს გონიათ შეურაცხყოფა, მე მგონი. არა, მე რას ვამბობ, იცით, მთავარი არსი ამ კამპანიისა არის რომ ადამიანებს არ მისცენ საშუალება მსჯელობის. ჩვენ გვიკრძალავენ საზოგადოებას, რომ ვიმსჯელოთ. სინამდვილეში ჩვენ ხო არც გვიმსჯელია ამ საკითხებზე სიღრმისეულად. ეს ხო ფაქტობრივად იყო ცალმხრივი მცდელობა ქართული ოცნებისა, რომ ოპოზიცია რაიმენაირად დისკუსიაში შემოეყვანა. თქვენ გახსოვთ საჯაროდ აცხადებდნენ მათ შორის ოპოზიციის და NGO-ების წარმომადგენლები, რომ მათი მიზანი იყო არ შესულიყვნენ შინაარსობრივ მსჯელობაში, ვინაიდან ეს იყო ქართული ოცნების მინდორი, ველი, ასე თქვა და იქ არ შევიდეთ, ვამბობთ რუსული კანონი მორჩა. აი ამ სლოგანზე უნდა ვიაროთ და სწორედ ეს არის, თუ კი რაიმე უნდა მოუწოდოთ საქართველოს მოქალაქეებს, მიუხედავად მათი ასაკისა. არის ის, რომ ვიმსჯელოთ და რაც შეეხება შედარებებს, რა თქმა უნდა, ზუსტი შედარება არის იმ ხრივ, რომ ახალგაზრდობა არაფერს არ ნიშნავს თავისთავად. ეს არის მოცემულობა, რომელიც ესე გვაქვს ჩვენ, ის ასაკი გვაქვს, რომელიც გვაქვს, ეს ჩვენზე დამოკიდებული არ არის. მაგრამ ჩვენზე დამოკიდებული არის ის თუ როგორ ვიმსჯელებთ და რას გავაკეთებთ, ეს არის ჩვენზე დამოკიდებული. კომიტეტის თავმჯდომარე. კონკრეტულად მე გულისხმობ კომიტეტის თავმჯდომარეები, რომელთაც და განზრახული აქვთ ვიზიტი 13-14 მაისს, ან ორშაბათი და სამშაბათი, ეს ის დღეებია, როდესაც მესამე მოსმენი განხილვა არის და მე მათ ვუთხარი, რომ გამომდინარე წინა გამოცდილებიდან არის მოლოდინი, რომ მათ შორის იყოს ძალადობრივი ხასიათის აქციები და ეს არ არის ის მომენტი, როდესაც ვთქვათ ესეთი დელეგაცია თან შესაძლებელი არის საგნობრივი მსჯელობა. ვინაიდან ვხედავთ ჩვენ ოპოზიციის მიზანი არ არის საგნობრივი მსჯელობა, ამასთან დაკავშირებით. ამიტომ მე მათ შევთავაზი კიდევაც, რომ ეს მიიღო მხედველობაში, ვინაიდან ოპოზიცია, რა თქმა უნდა, შეეცდება, რომ მათი აქ ყოფნა გამოიყენოს საკუთარი ძალადობრივი აქტივობებისთვის, ასე ვთქვათ, მათ შორის მათ დასანახად ან რაღაც ასე შემდეგ. ანუ კრიტიკა არ უყურეთ, კრიტიკა ჩვენთვის კრიტიკა პრობლემა, კრიტიკა ანუ უყურეთ კრიტიკა მისმინეთ, მე მგონი ეს ამდენივე კვირა აქვირდებით, რომ არც კრიტიკაა ჩვენთვის პრობლემა, იმიტომ სათქმელი ყველასთან გვაქვს და გარწმუნებთ. როგორც პარლამენტში, რასაც ხედავთ ხოლმე დებატების დროს, რომ შემდეგ არგუმენტი არ აქვს და ვერ შედიან შინაარსობრივ მსჯელობაში, ზუსტად ისეთივე არის ჩვენი მსჯელობა ზოგიერთ უცხოელ პარტნიორთან ხოლმე, როდესაც შინაარსზე შევდივართ, იმის იქით უკვე ვეღარ არის მსჯელობა. ასე რომ არც კრიტიკაა პრობლემა, არც განცხადებაც, მე მგონი ხედავთ ხა არის განცხადებები, მათ შორის ვინც ჩამოდიან მათი მხრიდანაც არის განცხადებები, ხა აქ პრობლემა არ არის, იმიტომ რომ განცხადებას, ჩვენი საპასუხო განცხადებაც ყვება რა თქმა უნდა. ხდება. მით რომ შეიცვალა საგარეო კურსი, რომ გაიწვიონ ეს კანონი, რადგან შეუსაბამოა ევროკავშირის პირებულებებთან და საინტერესოა თქვენი პასუხი, იმიტომ რომ მსგავსი რაც შეეხება ამას, ერთადერთი რამ, რაც შეუთავსებელია ევროკავშირის ღირებულებასთან, ეს არის ევროპის დემოკრატიის ფონდის მიერ საქართველოში ფულის ფარული ხარჯვა. და ამაზე არაფერს, ამის შესაძლებლად არაფერს აკეთებს ევროკავშირი. მე რამდენჯერმე მქონდა ერთი წელი, ამაზე მქონდა საუბარი, მათ შორის ევროკომისიის წარმომადგენლებს, საელჩოებს, ერთს, ყველას მივმართი ამასთან დაკავშირებით, რომ შეუთავსებელია ევროკავშირის ღირებულებებთან უცხო ქვეყანაში სპეცსამსახურების მეთოდით ფულის ფარული ხარჯვა, რადიკალური ოპოზიციის დაფინანსება და რადიკალური ჯგუფების დაფინანსება. ამ საკითხებზე რიგ მაღალი დონის წარმომადგენლებთან დახურულ კალს მივალ ჩვენ თანხმდებით, რომ ევროპის დემოკრატიის ფონდის დაფინანსების, ასე ვთქვათ, პრინციპები ეწინააღმდეგება ამ ღირებულებებს ორი მიზეზის გამო: ერთი, რომ ის არის ფარული და არ საჯაროვდება, და მეორე, რომ შინაარსშიც ჩვენ რამდენიმე შემთხვევაზე ქონდა მსჯელობა და შევთანხმდით იმაზე, რომ ნამდვილად ეს იყო გადაცდომა, ან უფრო სწორედ ეს იყო ისეთი ხარჯვა, რომელშიც იყო პოლიტიკური მიზნები ჩადებული შიგნით. და ერთ-ერთი ასეთი მაგალითი არის დროა, რომელიც არის პირდაპირ პოლიტიკური ფულად კონვერტირებული ვითომ დახმარების ფული. ამიტომ რაც შეეხება ამ მოწოდებებს, რომელიც ჩვენ გვესმის ევროკავშირის წარმომადგენლობისგან, საელჩოებისგან თუ სხვადასხვა ქვეყნისგან ღირებულებებზე, თუ კი ღირებულებები მათთვის მართლაც ფასეულია, ის რაც ერთადერთი რაც ეწინააღმდეგება ამ მთლიან ისტორიაში ევროპულ ღირებულებებს, ეს არის ევროპის დემოკრატიის ფონდის მიერ საქართველოში ფულის ფარული ხარჯვა სპეცსამსახურების მეთოდებით, რაც უნდა შეწყდეს. და სამწუხაროდ ამის ეს შეუძლია ევროკავშირს რომ გააკეთოს და ამას ევროკავშირის სხვადასხვა სტრუქტურას, ახლა არ ვიცი რომელს კონკრეტულად, მაგრამ შეუძლიათ ეს გააკეთონ, მაგრამ სამწუხაროდ ამჯობინებენ, რომ ქართული საზოგადოება მიიყვანონ აი ამ ისტერიამდე, ასე ვთქვათ, და ასე ვთქვათ, ქართული საზოგადოება აჩხუბონ ერთმანეთთან თითქოს, აი ასე მათ შორის იმით, რომ დაბრენდონ ეს კანონპროექტი, თითქოს ეს არის ანტიევროპული და სინამდვილეში ნაცვლად იმისა, რომ 5 წუთი დახარჯონ და იიდის ფონდის დაფინანსები გაასაჯარონ. რატომ მალავენ იიდის დაფინანსებას? არის მარტივი კითხვა, რომელსაც როგორც ჩანს მარტივი პასუხი არ აქვს. და ზოგიერთ აქტორს ურჩევნია არიოს სიტუაცია საქართველოში, აირიოს სიტუაცია საქართველოში, ვიდრე ის რომ გასაჯაროვდეს თუ ვის და რას აფინანსებს და რატომ აფინანსებს ევროპის დემოკრატიის ფონდი და ამერიკის დემოკრატიის ნაციონალური ფონდი. ბატონო შალვა, 45 წუთია ისმენთ და ჩემი კოლეგების მიერ დასრულ თითქმის ვერც ერთ კითხვაზე, კრიტიკულ კითხვაზე პასუხი ვერ მოვისმენთ თქვენი მხრიდან, ერთი და იგივე პასუხები გქონდათ. მათ შორის ძირითადად თქვენ რომელი ბედიიდან ხართ? სასაცილოს მე მგონი არ ახერხებს. რა თქმა უნდა, სასაცილოა, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ 45 წუთი მისმენთ და პასუხი ვერ მოისმინეთ. მათ შორის რუსტამ დუმბაძის ვერც ერთ კითხვაზე კრიტიკულ კითხვაზე პასუხი. რომელი ბედიიდან ხართ? კი ბატონო, გისმენთ. მე მაინტერესებს თქვენ საუბარი დაიწყეთ, რომ 5 წუთი დაფიქრებულიყვნენ ეს ადამიანები. ქართული ოცნება რამდენი ხანი ფიქრობდა, რომ ერთი წლის შემდეგ რუსული კანონი კვლავ შემოეტანა ქვეყანაში გამოეწვია ის პროცესები, რაც ხდება, მაშინ როდესაც ევროკავშირის კარი დაიღო ჩვენი ქვეყნისთვის და ევროპელი ლიდერები მოგიწოდებენ, რომ უკან გაიწვიოთ აღნიშნული კანონი. უპირველეს ყოვლისა, საქართველოს პარლამენტი იღებს ქართულ კანონებს. თქვენ როგორც საქართველოს მოქალაქე, არ უნდა მიაყენოთ შეურაცხყოფა საქართველოს პარლამენტს და ეძახოთ ეპიტეტები სხვადასხვა ქვეყნის, რომ რაღაც არის რუსული, რაღაც არის ამერიკული და რაღაცა ევროპული. საქართველოს პარლამენტი არ იღებს არც რუსულს, არც ევროპულს, არც ამერიკულს. საქართველოს პარლამენტი იღებს ქართულ კანონებს. იმ კანონებს, რომელიც შედის საქართველოს მოსახლეობის ინტერესებში. აი ეს არის იდეა. და ფორმულა ჩვენი დემოკრატიისა. მეორე, ჩვენ ვფიქრობდით ერთი წელი. 5 წუთზე ცოტა მეტი გამოდის, ხო? მე მგონი ერთი წელი. მე პირადად და არაერთხელ მithქვამს, მქონდა აი ამ საკითხებთან დაკავშირებით, რაც ახლა მოვყევი, პასუხად ვერ მიიღეთ, მაგრამ შემიძლია გავიმეორო, ან მითხარით რომელი ფორმულირება იქნება თქვენთვის კარგი და იმ ფორმულაში მოვაქცევ ჩემ პასუხს ერთი წელი, ეს ხო გაგმაყობთ, ერთი წელი ფიქრობდით და არა მხოლოდ ფიქრობდით, მსჯელობდით. ყოველი ჩემი შეხვედრა ელჩებთან იქნებოდა ეს შიგნით, ჩემი ვიზიტების დროს, სადაც თემატურად ეს შეიძლება გაჟღერებული ყოფილიყო, ყოველთვის მქონდა მე ეს საკითხი. როგორც ელჩებთან, ისე არასამთავრობო ორგანიზაციებთან. და თქვენ იცით, რომ რამდენიმე კონფერენცია ჩავატარეთ აღმოსავლეთ პარტნიორობის ფორუმთან დაკავშირებით და ყოველ ჯერზე, როგორც წესი, ეს საკითხი იყო და ყოველ ჯერზე ჩემი სათქმელი იყო, რომ სამწუხაროდ მიდის აი ამ მათ შორის ესეთი დონორების მხრიდან, ეს მაგალითად მოყავს ხოლმე ეს ორი, იმიტომ რომ ცნობილი მაგალითი არის და აღარ ვამატებ, თორე სხვა მაგალითებიც არის და არა მხოლოდ აქ ევროპულ და ამერიკულებს არ გულის, ხო უყურეთ, გეტყვით ატომაც. არა მხოლოდ ევროპული და ამერიკული ფონდები არის, სხვა ინტერესებიც არის და ყველას არ ვასახელებთ, ხო? და ყოველ ჯერზე, როგორც საელჩოებს, დონორებს, უცხოელ აქტორებს, ისე NGO-ებს თავად ვეუბნებოდი, რომ თქვენ თავად აიღეთ პასუხისმგებლობა, ინიციატივა თქვენ ხელში და შექმნით სისტემა, რომლითაც გახდით საჯაროდ მოქალაქეებისთვის, თქვენთვის როგორც მედიისთვის, გახდით საჯაროდ, ვისგან იღებთ ფულს, სად ხარჯავთ ფულს. აი ეს არის ხო მთელი იდეა ამ ყველაფრისა. ერთი წელი ყოველი შეხვედრა, შეხვედრის ნაწილი ეძღვნებოდა ხოლმე ამ საკითხს. სამწუხაროდ, მიუხედავად იმისა, რომ დაპირება იყო, მათ შორის ზოგიერთი ფონდის მხრიდან, ამ შემთხვევაში ამერიკის დემოკრატიის ეროვნული ნაციონალური ფონდის მხრიდან დაპირება იყო, რომ მოგვაწვდიდნენ, გაასაჯაროებდნენ, მაგრამ შემდეგ იკარგებოდა ეს სადღაცას ბიუროკრატიებში, მივიწყებული ხდებოდა ეს ყველაფერი. ამიტომაც ჩვენ არა თუ 5, 10 ან 15 წუთი ვიფიქრეთ, ერთი წელი ვფიქრობდით და ერთი წელი ეს პრობლემა არ აღმოიფხვრა. ეს არის პრობლემა. როდესაც თქვენს ქვეყანაში უცხო ფული იხარჯება ორგანიზაციებზე და ის ფულის მხარჯველი თუ დამფინანსებელი თქვენ იმ პატივსაც არ გიდებთ, რომ გითხრათ ვის აფინანსებს, რატო აფინანსებს, აი თქვენ პირადად მოქალაქეს არაფრად არ გაგდებთ და არ გეუბნებათ რა ფული შემოდის და რატო ხარჯავს და გეუბნებათ, იცით რა, ეს მე თქვენ გეტყვით, გიპასუხებთ, აი რახან შინაარსობრივი გინდათ კი ბატონო, სიამოვნებით. აი უყურეთ, რას გეუბნებათ, ხო, რას მოვისმინეთ ახლა ამის წინ, მათ შორის ნედის ხელმძღვანელის განცხადება, რომ ქართველო ხალხო, თქვენთვის ვაკეთებთ, თქვენი სიკეთთვის, ან თქვენ გელაპარაკათ ფაქტობრივად ეს ფონდები, გელაპარაკებიან, თქვენ გეუბნებიან, რომ ჩვენ შემოვდივართ თქვენი სიკეთისთვის. ოღონდ ნუ მკითხავ მე, რას ვაკეთებ. არ დაინტერესდე ფულს რაში ვხარჯავ. ეს შენ არ გეხება, შენი საქმე არ არის. მე როგორ ვხარჯავ ფულს, ვიზე ვხარჯავ, რას ვაკეთებ. შენ დაჯექი, მე გავაკეთებ და ეს შენთვის იქნება კარგი. თქვენ ხო ხართ საქართველოს მოქალაქე. აი ესეთ დამოკიდებულება თქვენს მიმართ. რაიმე პატრიოტულ ნოტებს ცოტათი ხო არა იმაშრება, არ ძრავს იმას, რომ როგორ არის ეს, რომ უცხოური ორგანიზაცია შემოდის და თან ეხა ამხელა უკვე აჟიოტაჟია ხო ატეხილი. უკვე რამდენიმე კვირა არის. გამოსულიყო ან ერთი მეორე ელჩი ან დონორი თუ ვინც ეთქვა რომ ხალხო ამის გამო ნუ ნერვიულობთ, ჩვენ თვითონ გავასაჯერებთ ყველაფერს. გამოსულიყვნენ ეს NGO-ები და ეთქვათ რომ ხალხო ხა ჩვენს გამო თუ ეს ყველაფერი რატო ნერვიულობთ, რატო არის ეს სიძულვილი, გავასაჯერებთ ყველაფერს. რატომ არც ერთმა არ თქვა, არც ერთმა არ აიღო ეს პასუხისმგებლობა რომ ამას გააკეთებენ. რატომ? პასუხი სინამდვილეში ხელის გულზე დევს, იმიტომ რომ როგორც ჩანს დასამალი არის ბევრი. აი როგორც დროას დაფინანსება იყო დასამალი და ზუსტადად მალავდა ეს იიდი. როგორც იიდი მალავდა, რომ ჯარიმების ფულს მათი ბიუჯეტიდან იხდიდნენ, ამას მალავდა იიდი და შემდეგ შემთხვევით გავიგეთ, როგორც გახსოვთ ერთ-ერთი NGO-მ რომ შემდეგ გამოაჩინა მათი ლოგო. აი ესე მალავენ დაფინანსებებს პარტიების, რადიკალური ჯგუფების, მოლოტოვის კოქტეილის კამპანიას რო აფინანსებდნენ სირცხვილიას მეშვეობით. ამიტომ მოდით ასე შეხედეთ. თქვენ ხართ ამ ქვეყნის მოქალაქე უპირველეს ყოვლისა. თქვენ არ ხართ სხვა ქვეყნის მოქალაქე. თქვენთვის ერთადერთი დროშა არის, ეს არის ქართული დროშა. და როდესაც თქვენ ქვეყანაში შემოდის უცხო დამფინანსებელი და თქვენ პირადად გეუბნება, რომ შენ არავინ გეკითხება მე რაში დავხარჯავ ფულს, მე აქ ფულს დავხარჯავ და ეს სარგებელი მოგივა შენ თავის თავად, აი ზუსტად ამას ამბობს გეუბნება დღეს ევროპის დემოკრატიის ფონდი, რომელსაც ჩვენ მოუწოდებთ რომ გაასაჯეროს და ამბობენ არა, არ გავასაჯერებთ, იმიტომ რომ თქვენ პირადად ეს არ უნდა იცოდეთ და რაღაც მეკითხებოდ კიდე მეორე. პირდაპირ ეთერში ვუსმენთ პარლამენტის თავმჯდომარეს.